გამოგზავნეს ბიზნეს კურიერს აუდიტმა მთავრობის მიერ ყველაზე ხარჯდებადი კაპიტალური პროექტების მართვა შეისწავლა და დაასკვნა ციტატა: არ არსებობს კაპიტალური პროექტების განვითარების სტრატეგია არც ქვეყნის და არც სექტორულ დონეზე. ამის შედეგი კი წყალში გადაფრილი საბუჯეტო მილიონებია. კერძოდ, უხარისხო დაგეგმის მიზეზით პროექტების ნაწილი გაჩერდა ან და გაძვირდა. ინფრასტრუქტურის ჯანდაცვის და განათლების სამინისტროების 23 კაპიტალური პროექტი შეირჩა შესასწავლად და აღმოჩნდა, რომ მათგან 5, ანუ 22% წელს 1 იანვრისთვის შეწყვეტილია. გაურკვეველი ვადით არის შეჩერებული კიდევ 2 პროექტი. აუდიტის დასკვნით, მთავრობა ისე აფინანსებს პროექტებს, რომ არ სწავლობს მათ მიზანშეწონილობას, არასათანადოდ გეგმავს მათ განხორციელებას და არ იკვლევს მიღებულ შედეგებს, ანუ სრული სისტემური დისფუნქციაა. რას ეუბნება ეს მთავრობის შესახებ პოლიტიკურ სპექტს, ამაზე ოპოზიციასაც ვკითხავთ და პოზიციასაც ნოდარებანიძესთან გადავინაცვლებ, რომელიც უმრავლესობაში პარლამენტში არის რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი. როდესაც აუდიტი წერს, რომ აი ვთქვა სტატისტიკურად შერჩეული 23 პროექტიდან, ინფრასტრუქტურული პროექტი, კაპიტალური პროექტიდან 5 შეწყვეტილია, 2 შეჩერებულია, 34 მილიონი ლარი ყველად დაიხარჯა, ანუ გამომდინარე აქედან. თქვენ ვთქვა ეს რა, თქვენთვის ეს რას ნიშნავს, რომ აუდიტი არის არაკომპეტენტური, როგორც ჯანდაცვის სამინისტროსგან მოვისმინეთ და ეს ყველაფერი ტყუილია. თუ ეს მიგანიშნებთ, რომ მართლაც არის სერიოზული მართვის პრობლემა მთავრობაში მთლიანად. კარგით, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ფრიად საინტერესო თემაა. მართლაც აუდიტის სამსახურმა კაპიტალური პროექტების მართვის დამოკიდებლები დადო საკმაოდ საინტერესო ნაშრომი, სადაც საკმაოდ დიდი სეგმენტია ეფექტურობისა, რაც მე ძალიან მომწონს. პირველი, მე ძალიან მიყვრის, როცა ჩვენ ძალას პოლიტიკურ ერთფერს უსვავთ აქ. აქ არის შემოწმებული 2012, 2013, 2014 წლები და ანალიზია 2015 წლის. 2012 წელში არის არანაკლები პრობლემა, ვიდრე 13-14-ში. ათუნდა ამას ეხა პოლიტიკის გარევა, ეს ხელისუფლება, ეს ხელისუფლება ფაქტია, რომ კაპიტალური პროექტების მართვა ჭირდება გაუმჯობესება. არა, იმ ძალთავრობას ვეღარ ვიპოვით და ესენი ვინც არიან, შესაძლოა პასუხი გვინდა მოვისმინოთ მაგას. ამ პრობლემებზე ვისაუბროთ, ის რომ აქ პრობლემებია, აი თუნდაც ახლა ჩვენ ვავიღოთ სქემა, რაც დადვა აუდიტის სამსახურმა, ანუ საერთაშორისო გამოცდილება სქემა, ხდება პირველად შერჩევა, მერე წინასწარი შეფასება, მერე ბიუჯეტირება, მერე დეტალური დაგეგმა. უნდა ხდებოდეს. ჩვენ შემთხვევაში იწევა ბიუჯეტირება და მერე ხდება პირველად შერჩევა, მერე წინასწარი შეფასება, ანუ აქედანვე ჩანს, რომ ჩვენ გვჭირდება მაგალითად როცა დგება რომელიმე მუნიციპალიტეტზე გამოყოფილი პროექტები, წინასწარი ზაღას თანხი და გაუბნელი ანგარიშები თანხას და არა თქვა წინასწარი შეფასება პროექტების და ასე შემდეგ და ეს არის ზოგადად პრობლემა და ასე ხდებოდა 2012-ში და ასე ხდება გარკვეულ წინ. ამას ქვია თუ არა მართვის პრობლემა. ეს არის თუ არა მართვის პრობლემა. თუ კიდევ ამბობ რომ ეს არის კიდევ ასეთი პროექტები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამარი. აქ ესე იგი დაახლოებით 12% ჩვენი ბიუჯეტის და მიდის ასეთ პროექტებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვადასხვა ჩვენთან ძალიან დიდი პრობლემაა ზოგადად სახელმწიფო ინვესტიციების მართვა და აქაც არის ეს პრობლემა, ის რომ თქვათ არის პრობლემები და პროექტებთან დაკავშირებით. არის ტექნიკური ხარვეზები. მაგალითად, მე ხარაგაულის მუნიციპალიტეტიდან ვარ არჩეული, თქვათ მაჟორი და კარგად ვიცი რამდენი პროექტი ჩაგვიორდა ამის გამო. ის რომ საბოლოო შეფასებები არ არის, რა თქმა უნდა, პრობლემა როცა პერიოდი გავა და არ ნახავს არავინ თუ რა ხდება, ამ წუთში ახლა რა მდგომარეობა იმ პროექტებში. ეს რა თქმა უნდა არის პრობლემა. ის რომ მაგალითად ჩვენ ვაკეთებთ დელეგირებას ახლა ძირითადი აცხეთება ადგილებზე, აქ თვითმმართველობის სეგმენტზე, ეს არის დელეგირებული. ახლა დელეგირებულზე ფაქტობრივად მონიტორინგი, სახელმწიფო მონიტორინგი არ არის. დელეგირებას თუ ვაკეთებ უნდა იყოს, მაგრამ იქ არის ჯერეთი კადრების დეფიციტი, ასაბამის საჭირო კადრების და ასე შემდეგ. ამიტომ პრობლემები სერიოზულია, როგორ შეიძლება რომ მაგალითად პროექტებზე არ იყოს რამდენიმე თვის მერე კიდევ ერთი შეფასება, 1-2-3 წელი ლოგავა კიდევ არ იყოს შეფასება. კიდევ ამბობ, ესენი პრობლემებია, ესენი ეს პრობლემები იყო და ამ პრობლემებს ჭირდება გაუმჯობესება. მართალია, ესე იგი ძალიან კარგი ნაშრომია, სხვადასხვა თქვენ საპარლამენტო თქვა კონტროლზე ეკითხებოდით ბატონ ზურაბს, ვაჟებს ბატონ ზურაბს. ჩვენ გუშინაც ჰქონდა 2 დღის წინ, როცა აქ სოფლის ექიმის და სოფლის საზოგადოების საკითხები, ჩვენ აი ამ საკითხს გავიტანთ უახლოეს სამუშაო ჯგუფის თემაზე და შემდეგ კომიტეტის თემაზე და ახლობი ივნის ბოლოს მოუბრძანდით, იქ ვილაპარაკოთ კიდევ. ანუ ჩვენ ამბობთ, რომ ჩვენ დავინახავთ რაოდენ კმედიტი შეიძლება იყოს.
ამას პარლამენტი თავრობის კონტროლის პრივია. მე ისე კიდევ მე არ ლაპარაკობ არც ფათა გუმრავლესობა უმცირესობას უცნაურად რა თქმა უნდა სწორია თუ არ არის სწორი 2012 არის უფრო სერიოზული ხარვეზები ვიდრე შემდგომ. მოდით ერთ ფაქტს გაგახსენებთ. აი 3 წლის წინ როდესაც თქვენ საუბრობდით იმ პრობლემებზე რომელსაც თქვენ ირგვლივ ხედავდით თქვენ გამოყავით აი თქვენს რეგიონში IP-ების მზარდი რაოდენობა რომელიც არ იყო მიზანშეწონილი მას შემდეგ IP-ები არათუ შემცირდა რეგიონებში გაიზარდა და მნიშვნელოვნად ანუ გამოდის რომ რა პარლამენტის კონტროლი მთავრობის მთავრობაზე არის ეფექტური მასშტაბის არის ბიზნესი თქვენ უმრავლესობის წევრი ხართ დაინტერესებული ამ პრობლემის მოგებია კიდევ ამას უმრავლესობის წევრობა არ უნდა ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა ზოგადად ადმინისტრაციული ხარჯებით მიმართებაში ფაქტობრივად ამ ადგილებზე უნდა დგებოდეს კონსოლიდირებული ბიუჯეტები რაც თითქმის არცერთ მუნიციპალიტეტში არ დგება და კარგად გამოსწევა ეგ რამდენი ადმინისტრაციული ხარჯების წილი მე ამ სამი წლის განმავლობაში ისე როგორც ალბათ ბატონ ზურაბსაც არ შეგვიჩერებია ჩვენ ამ კუთხით პროდრეგ მიქცევა ცუდია რომ ასეთ სერიოზულ თემას პოვებ ჩვენ ასეთ სერიოზული ხარვეზი და ამას საპარლამენტო კონტროლი ჩვენ ახლა განვიხილეთ სამი მუნიციპალიტეტი ოზურგეთი წალკა ფოთი ქალაქი ფოთი უსერიოზულესი პრობლემებია იგივე მაიპების მოძრაობა და მე აიპებთან დაკავშირებით თავს კიდევ ერთხელ უგნებავ თქვენ მოვალ და ანალიზს წარმოგიდგეთ ამაზე ყველგან ლაპარაკობ შეერთან უხარ ძალიან შედეგი არ გვაქვს კეთილი ძალიან დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც საუბარი ამ პრობლემებზე მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან იმიტომ რომ მათ რა თქმა უნდა ზემოქმედების მეტი წონა და ძალას და საშუალება აქვს ძალიან დიდი მადლობა ხელისუფლების წარმომადგენელი მე ბატონ ზურაბის და სხვაც იმიტომ რომ ეს პრობლემა უნდა დიდი მადლობა გამოსწორდეს მადლობა რომ ჩავგვერთეთ მონახეთ დრო ამისთვის